თურმე ეს არის საზღვარი, მაგრამ ასეთი ემოციებით, ჩვენი წინაფრების ემოციებით მოვედით. უღმესი მადლობა გულიდან, სულიდან. არა ოკუპაციას. არა ოკუპაციას. ნაკავარ. მე გიახლა ვარ მიხეილ ვოდემდივანი, დედა და мама ქართველი და დავიბადე საფრანგეთში. გულში სულში ქართველი ვარ. ყოველ წელს 26 მაისზე გამოვდიოდით. ოთარი, გურამი, დარეჯანი, ქეთევანი და 26 მაისზე გამოვდიოდით. ყოველ წელიწად ჩვენ წინაფრებმა ლაპარაკობდნენ თავისუფალ და დამოუკიდებელ საქართველოს. ასე რომ ნატურალურად, ბუნებრივად მოვედით საქართველოში. პირველად ეს იყო 27 წლის წინათ. ჩვენი წინაპრები ყოველთვის ცნობილი არის, რომ წასული არიან 21 წელში და განვიცადეთ ეს არადამოუკიდებლობა და დამოუკიდებლობის ბრძოლა 60 წლის განმავლობაში. ისინი ჯერდა მერე ჩვენ. და იგივე სწორედ იგივე ხდება აქა. არ შეიძლება რომ დავივიწყოთ ესა და ჩვენი მოვალეობა არის, ვინც არ უნდა იყოს უცხოეთში, ქართველების მოვალეობა არის, რომ მოვიზდეს აქა, ნახოს ფეხი დადგან, სადაც არის მისი მკვიდრი, ისა მკვიდრი მიწა. და დღეს გვინდოდა ჩვენი პენსიონერებისთვის, პენსიონერთა სახლისთვის, რომელზეც ჩვენ ბევრი ვიზრუნეთ, შევაგროვეთ თანხა, გვინდა რომ რაიმე დიდი, ასე თქვა, დიდი თუ პატარა ჟესტი გაგვეკეთებინა მათთვის. და ეს თანხა უთხარით მოკლედ დირექტორს ამ სახლის, თქვენ როგორც გჭირდებათ, რანაირადაც გჭირდებათ, ისე გამოვიყენებთ. ნახეთ ისინი და გვინდოდა რომ ეს საოკუპაციო ზონა გვენახა ჩვენი თვალით რა ხდებოდა. ბაბუაჩემი იყო დაფუძნებელის საბჭოს წევრი და ვიცპრეზიდენტი და სტილო გავაკეთო, გავაგზელა. დღეს რა თქმა უნდა ამ რა ქვია ამ საზღვარი, ამ ეს სიტყვა მძურს, მაგრამ სხვა სიტყვა არ ვიცი. მოვედით რომ ვთქვათ, ეს სოლიდარობა ბავშვობიდან რომ ვისწავლეთ, რომ ეს სოლიდარობა სიტყვა ამაზე ვთქვათ.